მოგესალმებით, მე საპაკაველაშვილი ვარ და ეთერში სავალდებულო საინფორმაციო გამოშვება. Დღეს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომა გაიმართა, სადაც წევრებმა იმსჯელეს ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე. Კერძოდ, საბჭოს ხდომაზე მნიშვნელოვანი ყურადღება დაეთმო COVID ვაქცინაციის პროცესის შეუფერხებელი უზრუნველყოფის მიზნით მიმდინარე სამუშაოებს და აღინიშნა, რომ უკვე იდენტიფიცირებულია პირველი რისკ ჯგუფები, რომლებიც აიცრებიან, როდესაც ვაქცინა შემოუ ქვეყანაში. Ამის გარდა ხაზი გაესვა შემზღუდველი ღონისძიებების ეფექტს და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის შედარების სტაბილიზაციას, თუმცა აღინიშნა, რომ არსებული მაჩვენებლები მოდუნების საფუძველი არ უნდა გახდეს, ვინაიდან ეპიდემია საქართველოში, ასევე როგორც მთელ მსოფლიოში, ჯერ ისევ სერიოზულ გამოწვევად რჩება. Აქ ალბათ იმის აღნიშვნა დავიწყდეთ, რომ ინფიცირების დაკლებული მაჩვენებელი ჩატარებული ტესტების შემცირებითაცა განპირობებული, ერთი სიტყვით არაფერი საინტერესო და მნიშვნელოვანი საბჭოს ხდომაზე როგორც ყოველთვის არ მომხდარა. Ელენე ხოშტარიან პოლიტიკური პარტია ევროპული საქართველო დატოვა განცხადება და ამის შესახებ მან დღეს ჟურნალისტებთან გააკეთა. Როგორც ხოშტარია განმარტავს, ის არ აპირებს სხვა პარტიაში გაწევრიანებას და გეგმავს ახალი პოლიტიკური გაერთიანების შექმნას. Მოდით მოვისმინოთ მისი კომენტარი. Ამ პოლიტიკური ციკლის ამ ეტაპზე მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ დავიწყო დამოუკიდებელი პოლიტიკური ცხოვრება. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ არ გადავდივარ არც ერთ სხვა პარტიაში და ასევე ძალიან მყარად ვრჩები ოპოზიციურ ერთობაში. ოპოზიციურ ერთობა არის უძლიერესი იარაღი დღევანდელი რეჟიმთან ბრძოლის პროცესში. Ამიტომ ეს საკითხი რო არ იყოს რაიმე სპეკულაციები, რა თქმა უნდა, არც კი სათქმელიც კი არ არის, რომ არც კი განმიხილა პარლამენტში შეხვდეს საკითხს. ჩემი პოლიტიკური პოზიციები რჩება აბსოლუტურად იგივე. Უბრალოდ მე მაქვს ახალი გეგმები პოლიტიკურ ცხოვრებაში, ახალი პლატფორმის შექმნა, ახალი პოლიტიკური ძალის შექმნა და რა თქმა უნდა, ამაზე ყველაფერზე ძალიან დეტალურად საზოგადოებას გავუსვა. ახლა კი სხვა თემაზე გადავიდეთ. 2020 წლის ყველაზე გავლენიანი მაუწყებლების ხუთეულში გირჩი ტივი სამწუხაროდ ვერ მოხვდა. კვლევა ჩატარდა საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ურთიერთობათა აკადემიის მიერ. რეიტინგი შედგენილია ქართველი ჟურნალისტების, ანალიტიკოსებისა და სოციოლოგების გამოკითხვის საფუძველზე. თქვენ ეკრანებზე ხედავთ ამ ტოპ ხუთეულს, მაგრამ გულგასატეხი არაფერი არის, ყველაფერი წინ გვაქვს ჩვენ. მომავალ წელს ყველას ჩავხედოთ. Და ბოლოს, პარტია გირჩი მეტი თავისუფლება, მსგავსი სახელწოდების პარტია შაბათს ფეშენებულ რუბანში, სადაც ჰასკები ქუჩის ძაღლება დარბიან, დაახლოებით 400 კაცმა დაუფუძნეთ. Და ზოგადად ბევრი რამ ითქვა უკვე ამ დღეების განმავლობაში და ბევრი შეფასება მოვისმენთ ახალი გირჩის შესახებ. მე კი ჩემი მხრიდან მინდა ვთქვა ის, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ახალი გირჩი იქნება უფრო მეტად ხარისხიანი და რაც ყველაზე მთავარია, უფრო მეტად გახსნილი ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც სურვილი ექნება მოვიდეს ჩვენთან. ახლა კი მოდით ერთად ნახოთ გირჩის დაფუძნების დღე. გირჩი მეტი თავისუფლება ამ საკითხში ახალი გირჩი ფუძნდება. ზოგადად გირჩი ჯაფარიძის ახალი პარტიის სახელწოდება გირჩი მეტი თავისუფლება. ახალი ფასეულობა თავისუფლება. აი ესეთი იყო ჩვენ დღევანდელი გამოშვება, მე ხვალამდე გემშვიდობებით. თვალყური გვადევნეთ, გაცმარიც რა იქნება.